ეცადე. დაინახო მეტი. არის ინტელექტუალი, ჩემი მეგობარია და არ მალავდა ვამაყობ, ძალიან მიყვარს მასთან პოლემიკა. ინტელექტუალია კაცი. Ну, არ ვიცი, ახლა არ მინდა რომ დავახასიათო, იმიტომ რომ ძალიან მაგარი კაცია და ძალიან წესიერი კაცია, უძესირისი კაცია. ეს აღარ ვაგრძელებთ ჩვენ ვთქვათ ესეთ არაფორმალური სიტუაციებში ამაშიც მე ვერაფერ ტრაგედიას ვერ ხედავ. ეს ნორმალურია, შეიძლება ხო, ჩვენ ორივე მხრიდან გადავწყვიტეთ რომ საჭირო აღარაა ესა და საჯაროდ შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ კი რამე ვთქვათ, მოვლენები ხდება მის ირგვლივ. და ამაშიც მე ვერაფერს ვერ ხედავ აუცილებლობას და საჭიროებას კი არა, უკეთესია ჩემთვის პირადად დავისვენე ვთქვათ. ზედმეტი დრო გამიჩნდა. რა თქმა უნდა, პირველ სოვეტურში და დიდი ალბათობით გამარჯვებს ნარმანია. ძალიან კარგი ადამიანი და პროფესიონალია, მეცნიერიც არის ეს კაცი და ეკონომიკას კარგად იცის, კარგი მენეჯერი აჩვენეს თვისებები, ყველა თვისება აქვს, რომ კარგი მერი იყოს. ეცადე. დაინახო მეტი.